მოგესალმებით, ეთერში მთავარი სამზე, მე ქეთი კვაჭანტირაძე ვარ. ილიას უნივერსიტეტს პირობითი ავტორიზაცია მისცეს. ავტორიზაციის საბჭომ ჩათვალა, რომ უნივერსიტეტი ავტორიზაციის მოთხოვნებს სრულად ვერ აკმაყოფილებს. შესაბამისი ოქმი უმაღლეს სასწავლებელს რამდენიმე დღეში გადაეცემა. ილიას უნივერსიტეტი გადაწყვეტილებას არ ეთანხმება და მის სააპელაციო კომისიაში გასაჩივრებას გეგმავს. რა პროცესები დაიწყო უმაღლეს სასწავლებლებში? ნინი ბალანჩივაძე ჩაგორთვება ამ თემით პირდაპირ ეთერში. გისმენინი. როგორც ჩანს, ქართულმა ოცნებამ გადაწყვიტა ამოქმედოს რეპრესიები იმ უმაღლესი სასწავლებლების მისამართით, რომელთა ლექტორები და მათ შორის სტუდენტებიც აქტიურობდნენ განსაკუთრებით რუსული კანონის დამტკიცების დროს და მათ ჰქონდათ საკუთარი პოზიცია ქვეყნის ევროინტეგრაციასთან დაკავშირებით. ახლა კი უკვე ცნობილი ხდება ავტორიზაციის საბჭოს გადაწყვეტილება. ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტმა რამდენიმე წუთის წინ გაავრცელა განცხადება. განცხადებაში კი ნათქვამია, რომ ავტორიზაციის ექსპერტთა ჯგუფმა უმაღლესი შეფასება მისცა ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტს. შემდგომ კი უკვე ჩაინიშნა 2024 წლის ივნისში სხდომა, უბრალოდ ეს სხდომა უკვე ჩატარდა ექსპერტთა ჯგუფის წევრების მხრიდან და ამის შემდგომ, როდესაც ავტორიზაციის საბჭოს სხდომა ჩაინიშნა, ეს ყველა შეფასება შეიძლება ითქვას, რომ საბჭოს წევრებმა უგულებელ ყვეს და გარდა ამისა პირობითი, ანუ დროებითი ავტორიზაცია მიენიჭა ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტს ერთი წლის ვადით და ამის შემდგომ კიდევ გადაიხედება ავტორიზაციის საბჭოს მხრიდან ეს მინიჭებული ავტორიზაცია. ამ ყველაფერთან დაკავშირებით კი ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორები ამბობენ, რომ ერთადერთი მიზანი აქვს ახლა მართველ პარტიას არ არსებობდეს უბრალოდ განსხვავებული პოზიცია ქვეყანაში და ახლა როგორც ჩანს ქართულმა ოცნებამ ბეძინა ივანიშვილის გუნდმა განიზრახა, რომ დაუპირისპირდეს მათ შორის დამოუკიდებელ უნივერსიტეტებს და პროფესორებს. ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტი ავტორიზაციის ექსპერტთა ჯგუფმა ქართველი და უცხოელი ექსპერტების შემადგენლობით შეაფასა 2024 წლის ივნისში. ექსპერტთა დასკვნით, ილიას უნივერსიტეტმა უკლებლივ ყველა სტანდარტის მიხედვით უმაღლესი შეფასებები დაიმსახურა. გუშინ ჩატარდა ავტორიზაციის საბჭოს სხდომა, რომელმაც ყოველგვარი დასაბუთებისა და განმარტების გარეშე შეცვალა ავტორიზაციის ექსპერტთა უმაღლესი შეფასებები და ამის საფუძველზე უნივერსიტეტს მიანიჭა ავტორიზაცია ერთი წლის თავზე მონიტორინგის პირობით. ჩვენ პრინციპულად არ ვეთანხმებით საბჭოს ამ გადაწყვეტილებას და რა თქმა უნდა გავასაჩირებთ სააპელაციო კომისიაში, როგორც კი ოფიციალურად გამოგვიგზავნიან საბჭოს ოქმსა და გადაწყვეტილებას. ოქმისა და გადაწყვეტილების ოფიციალურად წარდგენისთვის საბჭოს 10 სამუშაო დღე აქვს. ამ გადაწყვეტილების მიღება ასეთი ფორმით გვაჩვენებს, რომ ქართული ოცნება ცდილობს, რომ დაატეროს არა მხოლოდ საზოგადოების თითოეული წევრი, არამედ ხელში ჩაიგდოს ის ინსტიტუტები, რომლებიც ჯერ კიდევ თავისუფალია, ის ინსტიტუციები, რომლებიც ჯერ კიდევ თავისუფალია, ხო, არა მხოლოდ ილიას უნივერსიტეტი როგორც ერთ-ერთი ორგანიზაცია, არამედ მთლიანად უმაღლესი განათლების სფერო. და ამის ნიშნები არა მხოლოდ ილიას უნივერსიტეტთან მიმართებაში ჩანს, არამედ მაგალითად ის, რომ აი რამდენიმე დღის წინ ძალიან კარგ განმანათლებელს, რომან ჩავაძეს, მაგალითად ბათუმის უნივერსიტეტმა პოლიტიკურ ნიშნით სავარაუდოდ უთხრა უარი. ის რომ ქართულმა ოცნებამ უკვე დაიწყო რეპრესიები უნივერსიტეტების დამოუკიდებელი ლექტორების მისამართით, ამას მათ შორის ადასტურებს რამდენიმე დღის წინ მიღებული გადაწყვეტილება. ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტმა რონალდ შავაძეს შეუწყვიტა ხელშეკრულება. თავად ლექტორი ამბობს, რომ ის წლების განმავლობაში ასწავლიდა უნივერსიტეტში და ახლა როცა მას მქონდა მკაფიო პოზიციები რუსულ კანონთან დაკავშირებით, ხელისუფლების პრორუსულ პოლიტიკასთან და ანტიდასავლურ კურსთან დაკავშირებით, სწორედ ამის შემდგომ მიიღო ეს პოლიტიკური გადაწყვეტილება უნივერსიტეტმა და ის ამბობს, რომ ამ ყველაფერს სასამართლოში გაასაჩივრებს. ქართული ოცნების დაკვეთით ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტმა აღარ გამიგზელა შრომის შეგულება ეს მოცემულობაში, როდესაც უნივერსიტეტში იგივე საათების ვაკანსიები არსებობს და ეძებენ რამდენიმე მასწავლებელს და ასევე ყველა იმ თანამშრომელს, რომელიც ზუსტად შემსავე პირობებით იყო დასაქმებული უნივერსიტეტში, დაუძელეს ხელშეკრულებები. ეს არის პოლიტიკური გადაწყვეტილება, გამომდინარე იქიდან, რომ მე რუსული კანონის წინააღმდეგ აქტიურად ვიყავი ჩართული
საპროტესტო აქციებში და ასევე მიიღო პოლიტიკური გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ეს სიმაგინჯეები ქვეყანაში უნდა დასახლდეს. საზოგადოებას კარგად ახსოვს რამდენიმე თვის წინ ირაკლი კობახიძის საქართველოს პრემიერ-მინისტრის მხრიდან გაკეთებული განცხადება, რომ მისი პოზიცია იყო შემდეგნაირი: უნივერსიტეტებში განსხვავებული აზრი საერთოდ აღარ უნდა არსებობდეს და მან პირდაპირ დაანონსა რეპრესიები, რომ ლექტორებთან გადაწყვეტილებით იქნებოდა კონკრეტული გადაწყვეტილებები მიღებული და ახლა შეიძლება ითქვას, ეს მუქარა სისრულეში მოყავს საქართველოს ხელისუფლებას. ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის განცხადებაში მათ შორის ნათქვამია, რომ ეს გადაწყვეტილება გასაჩივრდება მათი მხრიდან. მადლობა, ნინი ბალანჩივაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ახლა კი ქართული ოცნების მეთაურის ანტისახელმწიფოებრივი განცხადებები და ისევ თავდასხმა პარტნიორებზე და ომში მყოფ ქვეყანაზე. ამერიკიდან დაბრუნებული ირაკლი კობახიძე ოცნების საარჩევნო ბანერების გამოუხერხულობას ვერ გრძნობს და ამბობს, რომ ამ კამპანიით ქართულ ხალხს მშვიდობის ფასი შეახსენეს. საუბარია ბანერებზე, რომელიც მთელი თბილისის ქუჩებშია გამოკიდებული და სადაც ერთ მხარეს რუსების მიერ დაბომბილი შენობებია უკრაინაში და მეორე მხარეს სამების ტაძარი. კობახიძე ირწმუნება, რომ უკრაინა საქართველოს ომში ჩართვა სურდა, თუმცა ეს საქართველოს ხელისუფლების დამსახურებით ვერ მოახერხა. ნინუცა კეკელია ჩაგვერთობა პირდაპირ ეთერში კობახიძის განცხადებებით და გამოხმაურებებით. გისმენთ, ნინუცა. კი ბატონო, დღეს ირაკლი კობახიძე ამტკიცებდა ძალიან ბევრ აბსურდს, მაგრამ ამას რჩეული ვარ საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან. მთავარი არის ის ანტისახელმწიფოებრივი განცხადებები, რომელიც განგრძობითად აზიანებს ჩვენ ქვეყანას. ერთი, რომ ჩვენ უკვე მოქცეული ვარ დასავლელი პარტნიორების მხრიდან იზოლაციაში და ახლა დღეს უკვე ირაკლი კობახიძე მედიასთან საუბრისას ამტკიცებდა, რომ 2022 წელს უკრაინა ცდილობდა ჩვენს ომში ჩათრევას და მხოლოდ იმიტომ ვერ შეწლეს ეს, რომ საქართველოს ხელისუფლებაში არის ქართული ოცნება. ცხადი, ამ აბსურდს უპასუხეს პოლიტოლოგებმა და აღნიშნეს, რომ ერთადერთი შეფასება შეიძლება გაკეთდეს, რომ ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი, პრემიერი კობახიძე, თავის განცხადებებით გამოხატავს იმ აგონიას, რომელშიც არის ახლა ქართული ოცნების ხელისუფლება, რადგანაც ძალიან კარგად ხედავს მართველი გუნდი, რომ ყველა იმ ანტიდემოკრატიული ნაბიჯის გამო საქართველოს მოქალაქეებზე აღარ მუშაობს ქართული ოცნების უცვლელი პროპაგანდა. წარმოუდგენელი პოლიტიკური სოციოპატია შეიძლება ითქვას. დაწყებული იქიდან, რომ სრული სიცრუე ილაპარაკა, რომ თითქოს უკრაინაც იყენებდა რაღაც კამპანიაში, აფხაზეთში, ესე რომ ვთქვათ, რაღაც სურათებს, ხო? აი, სრული ტყუილი თქვა, მაგრამ ნუ აბსოლუტურად ეს ყოველგვარი ემოციების გარეშე შეუძლია ნებისმიერ რაღაცა იკადროს. აქედან დაწყებული და ნუ ნებისმიერი მისი დღევანდელი კომენტარი არის, ესე რომ ვთქვათ, უტიფრობის, თავხედობის, რაღაც ისეთი გაუგებარი, არაფერზე დაფუძნებული ამბიციების და სახელმწიფო ინტერესების დაზიანების გამოხატულება, ხო? ანუ ყველაფერი, მთელი ბუკეტი, დაავადების მთელი ბუკეტია, ესე რომ ვთქვათ, მის კომენტარებში. პრემიერ-მინისტრი უკვე ამაზე რეგულარულად საუბრობს, ისევე როგორც ივანიშვილი, ან ქართული ოცნების სხვა მოლაპარაკე თავები. ეს არაფერი არ არის თუ არა ეროვნული ინტერესების პირდაპირ ღალატი. ხა, რაც შეეხება იმის თქმას, რასაც ამბობს პრემიერი, რომ საქართველო ომში რო არის ჩათრეული მათი დამსახურება, სინამდვილეში საქართველოში რო ამშვიდობა, ეს არის აი უკრაინელი მებრძოლების დამსახურება, რომლებიც აჩერებენ რუსეთს უკრაინაში და მათ შორის იმ ქართველი მებრძოლების დამსახურება, რომლებიც იბრძვიან უკრაინაში. ასე რომ, მშვიდობა, რომელიც დღეს საქართველოშია, ქართული ოცნების დამსახურება ნამდვილად არ არის და შესაბამისად ამ პოზიციის გამო, რაც აქვს პრემიერ-მინისტრს, რომელიც წინააღმდეგობაში მოდის საქართველოს ეროვნულ ინტერესებთან და ზოგადად მთლიანად მთელ დასავლურ დემოკრატიულ სამყაროსთან, მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებთან, სწორედ იმიტომ გამოისტუმრეს პანღურით აი ცნობილი ვახშმიდან და სწორედ ამიტომ გახდა ქართული ოცნება და პრემიერ-მინისტრიც და ყველა დანარჩენიც აბსოლუტურად მიუღებელი დასავლეთისთვის.
ნათელი არის, რომ ქართული ოცნების ხელისუფლება სრულიად მიუღებელია დასავლელი პარტნიორებისთვის, მაგრამ მთავარი პრობლემა არის ის, რომ მართველი გუნდის განცხადებები რუსულ ომთან დაკავშირებით ყველაზე მეტად და განგრძობითად აზიანებს ჩვენს ქვეყანას, ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებს და იმ დევნილებს, რომელთაც ჰააგის სასამართლომ, რომელთა სასარგებლოდაც რუსეთს ჰააგის სასამართლომ დაუწესა კომპენსაციის გადახდის ვალდებულება, რაზეც ისევე არ საუბრობს ქართული ოცნების ხელისუფლება, როგორც ირაკლი კობახიძე არ საუბრობდა გაეროს ტრიბუნაზე ოკუპანტ რუსეთზე და საქართველოს მტერ რუსეთზე. დღეს ირაკლი კობახიძემ თქვა ისიც, რომ მხოლოდ ქართული ოცნების ხელისუფლებაში ყოფნის პირობებში შეიძლება ამ ქვეყანაში შენარჩუნდეს მშვიდობა, თუმცა ირაკლი კობახიძეს, რომელიც არასოდეს ყოფილა საოკუპაციო ზოლზე, ის დაავიწყდა, რომ რუსეთი ამ ქვეყანაში უკვე შემოსულია და განგრძობითი ოკუპაცია გრძელდება. ნინუცა კეკელია საუბრობდა პირდაპირ ეთერში, მადლობა ნინუცა. კობახიძემ ეს ანტისახელმწიფოებრივი განცხადებები გმირთა მემორიალთან გააკეთა, სადაც დილიდან აფხაზეთის ომში დაღუპულებს გლოვობენ. პრემიერი ისევ მიმართავს რუსულ რიტორიკას და ისევ საკუთარ ქვეყანას ადანაშაულებს 2008 წლის ომის დაწყებაში. კობახიძემ ისაუბრა მის ვიზიტზე შეერთებულ შტატებში და ტრადიციული პროპაგანდით უპასუხა კითხვას, რატომ არ ახსენა გაეროს ტრიბუნიდან რუსეთი აფხაზებსა და ოსებზე საუბრის დროს. რუსულ ოკუპაციაზე არაფერი გახსენებიათ საერთოდ? რუსეთი არ გიხსენებიათ? ბატონო, ახსენეთ რუსეთი. როგორ გაგადრებათ? საუბარი იყო იქ ოკუპაციაზე, საუბარი იყო აფხაზეთზე და ცხინვალის რეგიონზე. ყველა თემაზე ქონდა ჩვენ საუბარი. ყველა ეს მე ოკუპანტი ამ ტერიტორიების, როცა ესაუბრებოდეთ. ოკუპირებული აქვს რუსეთის ფედერაციას, ეს ყველამ ძალიან კარგად იცის. ეს ვერ ვაღიარებინეთ ევროკავშირს სხვათაშორის. ოკუპაციაზე მქონდა იქ საუბარი, ყურადღებით და მოსმენით. რუსეთი არ გიხსენებიათ? გისმენით ბატონო, ირაკლი? ოკუპაციაზე ხო საუბრობთ? ოკუპაციაზე არა, აფხაზეთზე და ოსეთზე ისაუბრეთ, ისე რომ რუსეთზე არის საუბარი. რუსეთს აქვს ოკუპირებული საქართველოს ტერიტორიების 20%. ეს არის რა თქმა უნდა ფაქტი, რომელსაც არავინ არ უარყოფს. ის რომ ჩვენ არ ისაუბრიათ, რომ ირყევა 2008 წლის შეთანხმება რუსეთის სამართლის სპეკულაცია, რომ არ ვიცი რა პასუხი გაქცეთ ამაზე. რაც შეეხება გაუქმებელ მიწევას ვახშამზე, ხელის შემოერთმევაზე, რომელიც იყო დაგეგმილი, ეს ხო რა ვიცი, ერთგვარი ბავშვური ნაბიჯი. ამერიკის შეერთებული შტატები არის დიდი სახელმწიფო და გაბუტო არ არის ის, რაც შეშვენეს ამხელა. და რატომ გაგებუტოთ ბატონო? ყველა სახელმწიფოს ხო გაბუტო არ ვიცი, ეს ბავშვი. ვინ ამბობთ გაგებუტავთ და რატომ გაგებუტოთ? არ შეშვენეს. ამ ხელის შემოერთმევას თუ ვახშამს რაც იყო, ესრებოდა რამდენიმე ათეული ავტორიტარული სახელმწიფოს ლიდერი. და თქვენც უნდა ყოფილიყავი? დარჩენი დასკვნებით. ა თქვენც უნდა ყოფილიყავი? აი დემა მიიწვია ათეულობით ავტორიტარული და ამიტომ თქვენც უნდა ყოფილიყავი? სახელმწიფოებს ხო არ ჩამოთვლი? გეკითხებით, ეს არის არგუმენტი, რის გამოც თქვენც უნდა ყოფილიყავი? იქ მიწეული იყო 150-ზე მეტი სახელმწიფოს ლიდერი, საიდანაც დაახლოებით 90% არის ავტორიტარული, მათ შორის გაფორმებულად ავტორიტარული, კონსტიტუციურად არის ავტორიტარული. არც ერთს არ დავასახელებ რა თქმა უნდა. და ამიტომ თქვენც უნდა ყოფილიყავით, ეს არის თქვენი არგუმენტი, რატომც უნდა ყოფილიყავით? ეს ყარამეს გეუბნები, ავტორიტარულ ქვეყნებს იწვევენ და შენ გიუქმებენ. მეწვას ამაზე გამოიტანოს საზოგადოებამ დასკვნები. ქვეყანაში სახელმწიფო დროშები დაშვებულია, სახელმწიფო სიმბოლო დილიდან დაეშვა პარლამენტის, მთავრობის, პრეზიდენტის ადმინისტრაციის შენობებზე და ყველა სამხედრო ბაზაზე. სოხუმის დაცემიდან დღეს 31 წელი გავიდა. საქართველო აფხაზეთის ომში დაღუპულებს გლოვობს. ომი, რომელიც 13 თვეს და 13 დღეს გაგრძელდა, 1992 წლის 14 აგვისტოს დაიწყო და 93 წლის 27 სექტემბერს სოხუმის დაცემი დასრულდა. შეერაღებულ დაპირისპირებას 30,000-მდე ადამიანი ცხრობა, 300,000-ზე მეტი კი დევნილად იქცა. თმარი ომში მყავს დაღუპული. там 2 ივლისში დამიშის აღების დროს დამჭა 2 შვილი რუსეთის წყალობით ობლები. რუსებს ბოდიში უნდა მოუხადოთ? შეიძლება მადლობას უთხრათ, რომ მომიკლეს კმარი, ბავშვები, ობლები და მადლობას უთხრათ? ეგრე გამოდის, მითხარით? მე არ ამგონია. რა ბოდიში? ჩვენ დავესხით თავზე მაგათ, თუ მაგათმა გამოგყარეს იქიდან. ნუ დღევანდელი დღე აქ მოვდივარ, სასაფლაო მე არ მაქვს. სოფელ ესტონკაშია, გულრიფშის რაიონში დაბადებული, ეგ არის ჩემთვის სასაფლაო და ყველაფერი. სახელი გვარია, მოვდივარ და წავიკითხავ, შევხედა და ეს არის სასაფლაო და ყველაფერი. 22 წლის ვაჟკაცი ვიცი, ერთადერთი დავტობე იქ.
დღესაც იქა აფხაზეთში გადმოვედით 27-ში ედე გოგო მომყავდა კიდე აქეთა ვიფიქრე აჰა დაუბრუნდები ისევ იმ ქთარშვილთან მეთქი მაყარა ვერ დაუბრუნდი და 32 წელია რო აქავარ რისთვის გვაქვს ბოდიში მოსახდელი რისთვის რაზე უნდა მოუხადო ბოდიში ახლა მე იმებს არავითარ შემთხვევაში ჩვენ ბოდიში არავისთვის არ აქვს მოსახდელი პირიქით არ ეკოცნო დაშვილო ახალწეული იყო მაგრამ მე ჩემ სამშობლოს საცავჭირდებიო იქნა ვიყო თუ ტყუილი თქვა ტყუია მომხდეს ასეთი სიტყვებით დამირეკა გაიპარა 19 წლის გახდა გასვენების მეორე დღეს ძალიან დიდი და გადავიტანეთ მართლა არ მეგონა 31 წელსაც აქ ვიქნებოდით მონია დღეს ცაც ტირის და მისვალებულთა სულების ტირიან ბოდიშის მოხდის გამო არ მახსენდება მე დღევანდელი დღის გარდა რომ 27 სექტემბერს ჭუმა წამოსულიყო ამ 27-31 წელია მოდავდივარი ხა ყველა ასე არ ფიქრობს როგორც ახლა ივანიშვილი და მისი პარტია ფიქრობს და იმედი მართლა არ დამიკარგავს არც არასდროს არ დავკარგავ იმის რომ ჩვენ უკან დავბრუნდებით ჩვენ მართლა დავბრუნდებით უკან შვილი ჩემი შვილი 83-ში 20 სექტემბერს ტანკზე აფეთქდა ხო და არავინ არ ვიყავით ოჯახის წევრებს ასე მეზობლებმა დაასაფლავეს გარეთ ახლა გადმომიშენს მადლობელი ვარ ახლა აქ არის ჩემთან დავკარგეთ ჩვენ შვილი მეუღლე და ყველა ნათესავები კიდრი ძალიან ბევრი ჩვენ ძალიან დიდი ტრაგედია გვაჩემო კარგო მოვედი გმირებს პატივი მივაგოთ ჩვენ გმირებს ჩემ მეუღლეს ბახვად გებოაძეს მე მინდა ჩვენ დავკარგეთ აფხაზეთი მაგრამ ახლ მომავალში მინდა და მჯერა ჩემი საქართველო იყოს გაბწყინებული ჩვენი ტერიტორიები დაგვიბრუნდეს და ძლიერი საქართველო და კაი მომავალი კონდეს ჩვენ შვილებს და შვილიშვილებს და ჩემ საქართველოს საქართველოს ერთიანობისთვის ბრძოლაში დაღუპულ გმირთა მემორიალი გვირგვინით შეამკო შეერთებული შტატების ელჩმა რობინ დანიგანმა დიპლომატიურმა წარმომადგენლობა ბამ სპეციალური განცხადებაც გაავრცელა დღეს სოხუმის დაცემიდან 31 წელი გავიდა თუმცა ამ დამამუნჯებელი ტრაგედიის ხსოვნას დღემდე ცხადად ატარებს საქართველოს ათასობით მოქალაქე მათ მსხვერპლსა და თავდადებას თქვენთან ერთად მივაგებთ პატივს წერია საელჩოს განცხადებაში დაღუპულთა ხსოვნას პატივი მიაგეს უკრაინის საელჩოს წარმომადგენლებმა კოალიცია ძლიერი საქართველოს ლიდერები ქუთაისში იმყოფებოდნენ ოპოზიციონერმა პოლიტიკოსებმა გვირგვინით შეამკეს გმირთა მემორიალი საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის გარდაცვლთა ხსოვნის უკვდავ საყოფად მემორიალთან კოალიციის ლიდერებმა განაცხადეს რომ საქართველო აუცილებლად იქნება ერთიანი და დაბრუნებთ დროებით ოკუპირებულ ტერიტორიებს დღეს ჩვენ ვიმყოფებით ქუთაისში გმირთა მემორიალთან სადაც პატივი მივაგეთ ტერიტორიული მთლიანობისთვის თავდადებულ გმირთა ხსოვნას დღევანდელ დღეს ჩვენ რა გვახსოვდეს ის ნგრევა რომელიც მოაქვს რუსულ იმპერიალისტს და ის ადამიანები რომლებიც იზოლებული გახდნენ დაეტოვებინა თავიანთი სახკარი აფხაზ და ქართველთა გამთლიანება გაერთიანება არის ერთადერთი გარანტია მშვიდობის და კეთილდღეობის რუსეთში ქართულ ჯარისკაცს ასამართლებენ გიორგი გოგლიძე რომელიც 2023 წელს ოკუპანტებმა ლუგანსკის ოლქში დაატყვევეს მალე რუსული სასამართლოს წინაშე წარდგება მის წინააღმდეგ სისხლის სამართლის საქმე საბრალდებო დასკვნის დასამტკიცებლად და შემდგომ სასამართლოში გადასაცემად პროკურორს უკვე გადაეგზავნა გიორგი გოგლიძეს დაქირავებული სტატუსით ასამართლებენ მას 15 წლამდე პატიმრობა ემუქრება ქართული მებრძოლის დედა შულთან კომუნიკაცია უკვე 1 წელია არ ქონია და ინფორმაციას მხოლოდ წითელი ჯვრისგან იღებს ოჯახმა დახმარებისთვის საქართველოს ხელისუფლებას არაერთხელ მიმართა თუმცა რუსეთში პატიმრობაში მყოფი ახალგაზრდით არც ერთი უწყება არ დაინტერესებულა აბსოლუტურად არაფერი არ ვიცი რაც თავიდან არ ვთქვი რომ იყო წასული თავიდან უთავისინებით რა თქმა უნდა და მოხდა ესეთი შემთხვევა რომ მისიც რუსეთის ტელევიზიიდან გავიგე რომ აიყვანეს ტყვეთ
Koalicija ცვლილებისთვის წევრებმა ერთიანობისთვის დაღუპულთა ხსოვნას მიაგეს პატივი მათ სენაკში ჟიული შარტავას, გურამ გაბისკირიას და გენო ადამიანს ბიუსტები ყვავილებით შეამკეს. ოპოზიციური კოალიციის წევრებმა ივანიშვილის გორში გაკეთებულ განცხადებასაც უპასუხეს და თქვეს, რომ ქართული ხალხი ბოდიშს არასდროს მოიხდის. Zmatasis lis mghveli omi da me fikrob rom dges rusetis mier abkhazeti ganitsdis genotsits da isinis kargat khvdebian rom vin iqo matvis realurat zma da vin iqo matvis mteri da me mjera rom momtsipta ukve chven shoris molaparakebis da ertmanetis azrebis gaziarebis dro datka da me fikrob rom sakartvelos qvalideli gazelereba da evropis kengza აუცილებლად იქნება ჩვენი შერიგების და ერთად ამ მოძმეერის ისევ ერთად თანაცხოვრება აფხაზეთში. რუსეთის წინააღმდეგ ბრძოლით აგრძელებს იმ საქმეს, რომელიც რეალურად ჩვენ გვჭირდება. რუსეთის დასუსტებას, რუსეთის დაუძლურებას, რაც არის ჩვენთვის ერთადერთი გამოსავალი იმისათვის, რომ ჩვენი ტერიტორიული მთლიანობა აღდგეს. და უკრაინამ ჩვენ მოგცა საშუალება ასევე, რომ ევროკავშირის გზა გაგვცნო და ეს ყველაფერი უკრაინის დამსახურება ამ შემთხვევაში და ირაკლი კობახიძის და ქართული ოცნების მთლიანად ხელისუფლების დამსახურება მშვიდობა ნამდვილად არ არის. ისინი ემიგრანტები ცესკოს გადაწყვეტილებას ასაჩივრებენ. სარჩელი თბილისის საქალაქო სასამართლოში სავარაუდოდ ხვალ შევა. საუბარია დამატებითი საარჩევნო უბნების გახსნაზე, რაც ცესკომ არ დააკმაყოფილა და საზღვარგარეთ მცხოვრებ ასობით ათას მოქალაქეს არჩევნებში მონაწილეობის საშუალება ჩამოართვა. ემიგრანტები ახლა სასამართლოსგან მოითხოვენ დაავალდებულოს ცესკო, რომ უბნები გაიხსნას ისეთ ქალაქებში, რომლებიც საკონსულოებიდან და საელჩოებიდან შორს არის. ნინო გაზდელიანი ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში ამ თემით. გისმენინო. ემიგრანტებისთვის გაუგებარი არის, თუ რატომ გადასცა ისეთი მწირი მონაცემები საგარეო საქმეთა სამინისტრომ, ცენტრალურ საარჩევნო კომისიას. საუბარი არის 65508 ამომრჩეველზე, რეგისტრირებულ ამომრჩეველზე, რომელმაც გაიარა საკონსულო აღრიცხვა და სწორედ ეს მონაცემები გადაეცა ცენტრალურ საარჩევნო კომისიას, რომელიც ამ ციფრებს იშველიებს და ამბობს, რომ მან უბნები სწორედ ამ მონაცემების საფუძველზე გახდა და არანაირი სამართლებრივი საფუძველი მას არ აქვს იმისათვის, რომ დამატებითი უბნები გახსნას. ამ რაოდენობისათვის კი საზღვარგარეთ 42 ქვეყანაში 60 უბანი არის გახსნილი. ემიგრანტებისთვის კი მართაც გაუგებარი და დაუჯერებელია, რომ მაგალითად შეერთებულ შტატებში, სადაც ყველა კარგად იცის, თუნდაც სტატისტიკიდან გამომდინარეც, რომ ძალიან ბევრი ემიგრანტი არის და ბოლო პერიოდში ჩვენ არაერთხელ გაგვიშუქებია, თუ რა რთულ გზას გადიან ადამიანები იმის ისაც, რომ შეერთებულ შტატებში ჩავიდნენ და აი ასეთი მიგრაციის ფონზე ბოლო მონაცემებით მხოლოდ 7768 ადამიანი არის ამომრჩეველი, არის დარეგისტრირებული შეერთებულ შტატებში. გერმანიაში ასევე წარმოუდგენელი და დაუჯერებელია იქ მცხოვრები ემიგრანტებისათვის, რომ მხოლოდ 5620 ადამიანს გაევლო საკონსულო აღრიცხვა. ისინი არ გამორიცხავენ, რომ გარკვეული მანიპულირება ხდებოდეს ამ ციფრებით, ვინაიდან კარგად იცის ხელისუფლება მათი პოზიცია და ისის ადამიანები არიან, რომლებიც ქვეყნიდან სწორედ სიდუხჭირის გამო წავიდნენ და არიან ოპოზიციურად განწყობილები. თავად ოპოზიციაც იზიარებს მათ მოსაზრებას და ისინიც დარწმუნებული არიან, რომ ხელისუფლება ახლა ყველანაირ ხელოვნურ ბარიერს ქმნის იმისათვის, რომ ამ ადამიანებს არ მისცეს საკუთარი არჩევანის გაკეთების შესაძლებლობა 26 ოქტომბრის არჩევნებზე. ბუნებრივია, ეს არგუმენტები არ არის მისაღები ქართული ოცნებისთვის. ისინი ამბობენ, რომ კანონის შესაბამისად მოქმედებენ და გაიხსნა იმდენი უბანი, რამდენის საჭიროებაც იყო. არავითარი ასთენა არ არის, რეგისტრაცია ხორციელდება კანონის სრული დაცვით. ყველა კითხვა შეგიძლიათ მიმართოთ ცესკოს და ცესკო გახსნით ყველა კითხვაზე პასუხს. გამორიცხულია
ადამიანი დარეგისტრირდეს საარჩევნოდ, მას ეკუთვნოდეს საარჩევნო რეგისტრაცია და ვინმემ გაუქმოს ეს რეგისტრაცია. დარჩენი ყველაფერი არის არიანის სპეკულაცია. აბსოლუტურად მიუღებელი არის ის განცხადებები, რომ ვიღაცას რაღაცა პრობლემა ექნება. რეალურად ყველა ქვეყანაში, სადაც ჩვენი მოქალაქეები არიან, იხსნება საარჩევნო უბნები და მათ შესაძლებლობა აქვთ, რომ დარეგისტრირდნენ კიდევაც და ამ არჩევნებში მონაწილეობაც მიიღონ. ქართული ოცნება არის დაკოტრებული პოლიტიკური პარტია, მათ ესმით, რომ წაგებული აქვს შემდეგი არჩევნები, ახლა ყველანაირად ცდილობენ, რომ შეინარჩუნონ ძალაუფლება ამ გზით, არაძლევენ ადამიანებს უფლებას მიიღონ მონაწილეობა შემდეგ არჩევნებში. მათ ხომ ძალიან კარგად იციან ეს ადამიანები, რატომ არიან გასული ქვეყნიდან, რატომ წავიდნენ ქვეყნიდან, იმიტომ რომ აქ კარგად ცხოვრობდნენ, წავიდნენ საქართველოდან იმის გამო, რომ ქართული ოცნების მართველობამ აქ შექმნა გაუსაძლისი პირობები, გაუსაძლისი გაჭირვება, გაუსაძლისი სოციალური სიდუხჭირე. ამის გამო არიან წასული უცხოეთში. ეს რა თქმა უნდა არის საპროტესტო ელექტორატი და მათ არ უნდათ, რომ ეს საპროტესტო ელექტორატი მივიდეს საარჩევნო უბნებზე და ხმა მისცეს მათ წინააღმდეგ. პირდაპირ ვეუბნები ცენტრალურ საარჩევნო კომისიას. თქვენ ახლა ასრულებთ ქართული ოცნების დავალებას და არ ხსნით საარჩევნო უბნებს. დაუყოვნებლივ გახსენით საარჩევნო უბნები იქ, სადაც თქვენთან შემოსულია 50-ზე მეტი ხელმოწერა. სასამართლოში შეტანილია ამაზე სარჩერი ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარეს ვეუბნები. პირადად შენ ხარ პასუხისგებელი საარჩევნო უბნების გახსნაზე. არავითარი 50 და 60 უბანი არ არის საკმარისი. გიდევს წერილები ჩვენი ემიგრანტების, რომლებმაც მოითხოვეს უბნების გახსნა, ველოდების შენგან პასუხს. ასრულებ კობახიძის დავალებას და არ ხსნი უბნებს, თუ ასრულებ იმ კანონით ვალდებულებას, რომელიც გიდევს მაგიდაზე. მცირე შანსი იმის, რომ გაიხსნას დამატებითი უბნები, ჯერ კიდევ არსებობს ცენტრალური საარჩევნო კომისიის გუშინდელ სხდომაზე, როცა იყო ბოლო ვადა დამატებითი უბნების გასახსნელად. სხვა შორის ცესკოს ერთ-ერთმა წარმომადგენელმაც განაცხადა, რომ იმ შემთხვევაში, თუ უბანზე 3000-ზე მეტი ამომრჩეველი იქნება დარეგისტრირებული, ისინი მხარს დაუჭერენ მაგალითად დამატებითი უბნის გახსნას. შესაბამისად, ახლა ემიგრანტები მოუწოდებენ ერთმანეთსაც, რომ ისევ გაიარონ საკონსულო აღრიცხვა, დადნენ რეგისტრაციაზე, ვინაიდან ვადა ჯერ კიდევ არსებობს 7 ოქტომბრამდე და სწორედ 7 ოქტომბრის ჩათვლით მათ მოახერხონ ამის გაკეთება, იმისათვის, რომ რაც შეიძლება ბევრმა ემიგრანტმა, საქართველოს მოქალაქემ, რომელიც საზღვარგარეთ ცხოვრობს, არ დაკარგოს შანსი და ამ ძალიან მნიშვნელოვან და გარდამტეხ არჩევნებში მიიღოს მონაწილეობა. მადლობა. ნინო გაზელიანი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. თბილისის საქალაქო სასამართლოში დღეს საქართველოს სახელმწიფო საზღვრის უკანონო კვეთაზე პრეზიდენტის პროცესი გაიმართა. მესამე პრეზიდენტის პროცესი გაიმართა სხდომას კლინიკა ვივა მედიდან. დისტანციურად ვიზუალური გამოსახულების გარეშე ჩაერთო მიხელ სააკაშვილი. ჩვენი პასპორტი იქნება, ჩვენი ევროპული პასპორტი, ქართული პასპორტი და მე მინდა უთხრობდეს გავიმარჯვოთ სახელმწიფოს. Мендида кидо да ето ние само национално троос ертиано национално троос си сервис мендида маркоса пайлас пинс таму вендо да цамова да мохва да мендида цамате роцкот до такво фас динева сакапос ეს სამართლო ეს უბედურება რაც არის ხედავთ რომ ჩვენ გამოსახულებს ჩვენ ხომ მაინც ისმის და ჩვენ მას შევერ ჩაარჩევა და თქვენ მას ვერ ჩაარჩევა თქვენ მას ვერ ჩაარჩევა დასაკუთრებულ 26 ოქტომბერს ყველა დღე კარგად იქნება ყველა დღე გამოსული აბა თქვენ იცით საქართველოს პრეზიდენტმა ამნისტიის შესახებ კანონს ხელი მოაწერა. სალომე ზურაბიშვილი განმარტავს, რომ საპარლამენტო არჩევნების წინ პარლამენტის მიერ სახელისუფლებო პარტიის ინიციატივით ამნისტიის კანონის მიღება ცალსახად ამომრჩევლის ირიბი მოსყიდვაა, თუმცა ის ითვალისწინებს, რომ ამნისტიას მრავალი მსჯავრდებული და მათი ოჯახი ელოდება, რის გამოც კანონს ხელი მოაწერა. საპარლამენტო არჩევნების წინ პარლამენტის მიერ სახელისუფლებო პარტიის ინიციატივით ამნისტიის კანონის მიღება არის სასაღად ამომრჩევლის ირიბი მოსყიდვა. ამნისტია თავისი არსით არის ჰუმანური აქტი და ზოგადად მისი მიღება მიზანშეწონილია არჩევნების დასრულების შემდეგ ან არჩევნებამდე გაცილებით ადრე. პრეზიდენტმა გაითვალისწინა ის, რომ ამნისტიას ელოდება მრავალი მსჯავრდებული და მათი ოჯახები და ხელი მოაწერა ამნისტიის შესახებ კანონს.
Iosif Babaevi სამართალ დამრღვევაცნო. Გორელი ბიზნესმენი ანტისაოკუპაციო რესტობარის მფლობელს პოლიციელის კანონიერი მოთხოვნის დაუმორჩილებლობას ედავებოდნენ. Ამ ბრალდებით გორში ივანიშვილის ჩასვლის დღეს დააკავეს. სასამართლომ ბიზნესმენს ორდღიანი პატიმრობა შეუფარდა იმის გამო, რომ მან იზოლატორში ორი დღე უკვე გაატარა სასჯელი მოხდილად ითვლება. Საქმეში არსებული მტკიცებულებებით გინდება, რომ ბიზნესმენს სამართალდამცველებისთვის წინააღმდეგობა არ გაუწევია და საკუთარ რესტორანში მისვლას პროდუქტების მიტანის მიზნით ცდილობდა. ბაბაევის თქმით, პოლიციამ სამხრე კამერების ჩანაწერები წაშალა. Იოსებ ბაბაევი ცნობილი იქნა დამოუკიდებლობის საქართველოს ადმინისტრაციულ სამართალდამცველთა კონგრესის ასამბლეის 13 ნომერის პირველი ნაწილით და დაიწყო ადმინისტრაციული სამართლის ადმინისტრაციული პატიმრობის სახით. ორი დღე გამის ვადიში საქართველოს ინგასაკთა სამინისტროს როლით თავსების შესაბამის იზოლატორში მოხვდა. ეს არის რუსული გავლენა თქვენ ხართ მონა პოლიციამ კამერები დამალა ვიდეო კამერები დამალა პოლიციამ ვიძილას ჩამოსვლის დღეს ვიდეო კამერები არ იწერდა ვეხო სირცხვილია კამერები დამალა პოლიციამ და კამერები არაჩვენა და მაინც დამნაშავებს რომ იმიტომ რომ ის ორი სუტკა რომ მაყურყუტეს გაეპრავებინა მონა პაპუაშვილი დღევანდელ პროცესზე გამოჩნდა კიდევ ახალი რეჟიმის შემსრულებელი მონა რუსული რეჟიმის შემსრულებელი მონა დავით პაპუაშვილი რომელმაც ნოტარიუსის ფუნქცია შეასრულა და დაუკანონა უკანონო დაკავება მე უბრალოდ არ ვაწყობდი იმ დღეს აკვარიუმში იმან მოხტუნავე ოლიგარხს არ ვაწყობდი და წამიყვანეს დამაკავეს უკანონოდ. ეს უნდა დამთავრდეს ერთხელ და სამუდამოდ საქართველოში. პოლიციამ ვერ წარმოადგინა, ვერ კი არა, არ წარმოადგინა არც ერთი ვიდეო მტკიცებულება, ყველა წაშალეს, იმიტომ რომ იწერდნენ ჩემ ჩანაწერებში ჩანს როგორ უკეთია სამხრე კამერა და იწერს ყველაფერს. არ წარმოადგინა, იმიტომ რომ იქ არ იყო არანაირი კანონდარღვევა ჩემს მხრიდან. იოსებ ბაბაევის მიმართ ამ ბოლო პერიოდში ძალიან ხშირად ხდება უკანონო დაკავებები, ნუ ამას მე სამწუხაროდ ძალიან ხიფათის შემცველ ქმედებად მივიჩნევ, შინაგან საქმეთა სამინისტროზე მაქვს ძირითადად საუბარი, მათი მხრიდან ხდება უკანონო სისხლის სამართლებრივი დევნა, უკანონო ადმინისტრაციული სამართლებრივი დევნა, ნუ არ ვიცი საზღვარი ამას რამდენად ექნება, ალბათ ამას თავის შეფასება მიეცემა სამართლებრივად და შესაბამისად იოსებ ბატონი იოსებ ბაბაევი ამას უკავშირებს მის პოლიტიკურ აქტიურობას. რატომ გაიმეტა სკოლის მოსწავლე მოსაკლავად პენსიონერი? ხაშურში მომხდარ დანაშაულთან დაკავშირებით მთავარისთვის ახალი დეტალები ხდება ცნობილი. საქმეზე დღეს წინა სასამართლოს ხდომა გაიმართა, სადაც მხარეებმა მტკიცებულებების დასაშვებობაზე იმჯელეს. ბრალდების მხარე ამტკიცებს, რომ 14 წლის გოგომ 74 წლის ტაქსის მძღოლის შურის ძიების მოტივით მოკლა, თუმცა ამ ვერსიას არ ეთანხმება ადვოკატი. დაცვის მხარე ამბობს, რომ ბრალდებული თავად არის მსხვერპლი და ამ გამოძიების ფარგლებში სამართალდამცველებმა მის მიმართ უკანონო საგამოძიებო მოქმედებები ჩაატარეს. სკოლის მოსწავლემ პენსიონერი ხაშურის გარეუბანში 21 აგვისტოს მოკლა. ერთ-ერთი ვერსიით ტაქსის მძღოლი ბრალდებულზე სექსუალურად ძალადობდა. სიმართლე არის ის, რაც დაადასტურა გამოძიებამ. არანაირ ყაჩაღობას, არანაირ ანგარებით მოტივს და არანაირ უმიზეზო ხულიგნური ქვენაგზნობით მკვლელობას ადგილი არ ქონია. საჭესთან იჯდა ის პირი, რომელიც იჯდა გარდაცვლილი, სწორედ მან მიიყვანა არასრულწლოვანი იმ მიყრუებულ დაუსახლებელ ტერიტორიაზე, სადაც მიიყვანა. სექსუალურ ძალადობას ჰქონდა ადგილი თქვენი დაცვის ქვეშ მყოფის მიმართ? თქვენის ნებართვით ამ კითხვაზე ამ ეტაპზე პასუხს არ გაგცემთ. ადგილი ჰქონდა არსებით პროცესუალურ დარღვევებს. კერძოდ, არასრულწლოვანთა მაცხოვრებლის კოდექსის 52 მუხლის დარღვევით გამოკითხვის უდიდეს ნაწილს არესწრებოდა კანონიერი წარმომადგენელი, რაც არის დიდი დარღვევა. აგრეთვე, ესე ვთქვათ, პოლიციის მიერ მიწვევით იყო ჩანერგილი კონკრეტული პროცესუალური აქტორი. მოგეხსენებათ, რომ სისხლის სამართლის საქმე არის კანონთან კონფლიქტში მხოლოდ არასრულწლოვანთა მიმართებაში. შესაბამისად, როგორც არასრულწლოვანის საუკეთესო ინტერესებიდან გამომდინარე, ასევე სისხლის სამართლის საქმის ინტერესებიდან გამომდინარე, ბრალდების მხარე საქმის დეტალურ განხილვაში ვერ შევა. ჩვენ შეგვიძლია მხოლოდ გითხრათ ის, რომ არასრულწლოვანს ბრალდება განზრა ყველობა, რომელიც მან ჩაიდინა შურისძიების ნიადაგზე. დანარჩენი სხვა დეტალებს ვერ მიმოიხილავ სამწუხაროდ.
Ukrainis prezidenti Tetr Salkhshi Jo Biden shekhvda Ukrainashi Rusetis parto mashtabiani shechris shemdeg es or lider shoris me11-te shekhodra iqo Volodymyr Zelenskym Shertebuli Shtatebis prezidents gamarjobis gegma gaatsno ganikhiles Ukrainis mkhardacheris sakitkhebi da kveqnis momavali Evrokavshirsa da NATO-shi mediasan kommentarebis shemdeg prezidentebma shekhodra dakhurul kars migma gaagrzeles ჩვენ უნდა გავაძლიეროთ უკრაინის პოზიციები ბრძოლის ველზე. ამიტომ დღეს სიამაყითვა ცხადებ ახალი 2.4 მილიარდის დოლარის დახმარების პაკეტის შესახებ. ასევე მივეცი მითითება პენტაგონს გამოყოს უკრაინისთვის გამოყოფილი დახმარების დარჩენილი თანხები ჩემი ვადის ბოლომდე 20 იანვრამდე. ჩვენ უნდა უზრუნველყოთ, რომ უკრაინას ჰქონდეს საკმარისი შესაძლებლობები რუსეთის სამომავლო აგრესიისგან თავის დასაცავად. რუსეთი ამ ომში ვერ გაიმარჯვებს. უკრაინა გაიმარჯვებს და ჩვენ გვერდით დაუდგებ ვითმათ ყოველ ნაბიჯზე. ძალიან ვაფასებთ, რომ უკრაინა და ამერიკის შეერთებული შტატები გვერდიგვერდგან რუსეთის ამ საშინელი შემოჭრის პირველივე წუთებიდან. თქვენი გადაწყვეტილება უაღრესად მნიშვნელოვანია ჩვენი გამარჯვებისთვის. დღესდილიდან შეხვდით სენატსა და წარმომადგენელთა პალატას. მადლობა ურყევი ორპარტიული მხარდაჭერისთვის. ერთად უნდა გავიმარჯოთ და გავიმარჯვებთ კიდეც. შეერთებული შტატები იზიარებს პრეზიდენტ ზელენსკის ხედვას ამ ომის დასრულების შესახებ და ეს დასასრული უნდა ეფუძნებოდეს უკრაინელი ხალხის ნებას და გაეროს წესდებას. ჩვენ უნდა ვიმუშაოთ საერთაშორისო თანამეგობრობასთან სამართლიანი და ხანგრძლივი მშვიდობის უზრუნველსაყოფად. თუმცა ჩემს ქვეყანაში არიან ისეთებიც, ვინც აიძულებენ უკრაინას დათმოს თავისი სუვერენული ტერიტორიის დიდი ნაწილი, რომლებიც მოითხოვენ უკრაინის მიერ ნეიტრალიტეტის გამოცხადებას და მოსთხოვენ უკრაინას უარი თქვას ურთიერთობებზე სხვა ერებთან. ეს წინადადებები იგივეა, რაც პუტინის წინადადებები და მოდით პირდაპირ ვთქვათ, ეს არ არის სამშვიდობო წინადადებები, ეს არის კაპიტულაციის წინადადებები, რაც საშიში და მიუღებელია. ასეთ იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი პირდაპირ ეთერში 6:00-ზე დაბრუნდება დროებით.